მოგესალმებით, ოთარ კახიძე, თბილისის პოლიტიკის ანალიზის ცენტრი. Გუშინ პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო ცვლილებები და დამატებები საერთაშორისო სამართლობის შესახებ ორგანულ კანონში, ასევე სხვა მომიჯნავე კანონებში. Ცვლილებები მთლიანობაში უნდა შეფასდეს როგორც პოზიტიური და წინ გადადგმული ნაბიჯი სასამართლოს დამოუკიდებლობის გაძლიერების კუთხით. Ამგვარად შეაფასა იგი ასევე ვენეციის კომისიამ, თუმცა ვენეციის კომისიამ ასევე გამოთქვა გარკვეული შენიშვნები და რეკომენდაციები კანონპროექტთან დაკავშირებით. Აღნიშნული შენიშვნები ეხება პირველ რიგში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოქმედი შემადგენლობის დაშლას. ვენეციის კომისიამ აღნიშნა, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი შეიქმნება ამგვარი პრეცედენტი, რომ ახლად მოსული მთავრობა ან ახლად მოსული პარლამენტი დაიწუნებს იუსტიციის საბჭოს არსებულ შემადგენლობას და ჩაანაცვლებს მათ, ეს წარმოადგენს სასამართლოს დამოუკიდებლობაში ჩარევას საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან. Და ვენეციის კომისიამ ეს არასასურველად მიიჩნია და რეკომენდაციებში, რომელიც დასკვნის ბოლოს არის, შეგიძლიათ ნებისმიერი თქვენთაგანი გაეცნოთ, იქ არის მითითებული, რომ საქართველოს სახელმწიფომ ამოიღოს ცვლილებების ის პუნქტი, რომელიც ეხება იუსტიციის საბჭოს მოქმედი შემადგენლობის დაშლას. Ეს არის ძალიან ცხადი პოზიცია, რომელიც ვენეციის კომისიამ დაიკავა. Მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ არამოსამართლე წევრების არჩევა იუსტიციის საბჭოს წევრის თანამდებობაზე. ვენეციის კომისია მოუწოდა საქართველოს სახელმწიფოს, რომ არამოსამართლე წევრები აირჩიოს არამ საპარლამენტო უმრავლესობამ, არამედ გათვალისწინებული იყოს კვალიფიციური უმრავლესობა ან იმგვარი პროპორციული მეთოდი, რომელიც ოპოზიციას საშუალებას მისცემს ზეგავლენა მოახდინოს საბჭოს ფორმირებაზე, ანუ ოპოზიციის აზრი იქნას გათვალისწინებული. Ამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები წარმოადგენენ არა რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, არამედ მთლიანად საკანონმდებლო ხელისუფლებას. ესეც ვენეციის კომისიის დასკვნის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და აგრეთვე ვენეციის კომისიამ საქართველოს სახელმწიფოს შესთავაზა ერთგვარი გარდამავალი პერიოდისთვის გარკვეული რეგულაცია. ეს გულისხმობს იმას, რომ მოქმედი შემადგენლობა იუსტიციის საბჭოს ის მოსამართლე წევრები, რომლებიც არჩეული არიან ადმინისტრაციული კომიტეტის მიერ, მომხდარიყო მათი, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაციის საკითხი და ამდგარიყო მოსამართლე კონფერენციის წინაშე კენჭისყრაზე, მაგრამ ამის მიუხედავად პარლამენტის მიერ მეორე მოსმენით მიღებულ კანონპროექტში ჩვენ ვიღებთ სიტუაციას, როდესაც იუსტიციის საბჭოს მოქმედი შემადგენლობა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის გარდა, რომელიც უბრალოდ თანამდებობრივად ეკუთვნის იუსტიციის საბჭოს ხელმძღვანელობა, ყველა წევრი არის იქნება გათავისუფლებული და მოხდება დაშლა საბჭოსი. ასევე გათავისუფლდებიან თანამდებობებიდან იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრებიც და 6 წევრს შემდგომ დაამტკიცებს პარლამენტი. ოღონდ ოპოზიციის მონაწილეობა და ჩართულობა ამ პროცესში კანონპროექტით არ არის გათვალისწინებული. Ორი მიმართულებით არის, ვთქვათ, სამწუხარო ამგვარი მიდგომა. პირველი ეხება საქართველოს სასამართლო ხელისუფლებას და მნიშვნელოვანია საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებამ არ ჩაერიოს სასამართლოს საქმეებში. Და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი, ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოებისთვის, ეს არის საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში. ეს არის საქართველოს სახელმწიფო სტრატეგია და თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ევროპარლამენტის ყველაზე დიდი პარტიის, სახალხო პარტიის პრეზიდენტთა საბჭოს მიერ გამოქვეყნებულ roadmaps. Ეს არის გზა, რომელიც უნდა გაიაროს საქართველომ იმისათვის, რომ მან მიიღოს ასოცირების შესახებ ხელშეკრულება. ამ გზას ხელს აწერენ
patoni Varompoi da patoni Barozo, romlebmats unda moazeron kheli asyrebis khelshekrulebas sakartvelostan, matze aris damokidebuli, sakartvelo miigebs tu ara. Kidev ert stvat gadadgams tu ara, kidev ert napits Eurokavshirisken da ayak tseria ძალიან ცხადად მეორე პუნქტში მოუწოდებს საქართველოს მთავრობას რომ მოახდინოს სრული იმპლემენტაცია ვენეციის კომისიის რეკომენდაციებისა საერთო სასამართლოების შესახებ კანონთან მიმართებაში და განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა რეკომენდაციებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან მიმართებაში. ეს recomandația რომელსაც შემთხვევაში ჩვენ გვაძლევს ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებაზე ავტორიზებული პირები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ბუნებრივია საქართველოს სახელმწიფოს ნება ის გაითვალისწინებს თუ არა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს. გნებავთ ამ რეკომენდაციას რომელსაც ჩვენ EPP პრეზიდენტი გვაძლევს, მაგრამ ვფიქრობ რომ ქართული საზოგადოების უმნიშვნელოვანეს ინტერესს წარმოადგენს რომ საქართველო დაუახლოვდეს ევროპის კავშირს, გადადგას კიდევ ერთი ნაბიჯი ევროინტეგრაციისკენ და ამავე დროს თითოეული ჩვენთაგანის ინტერესშია რომ საქართველოს ყავდეს დამოუკიდებელი სასამართლო, გულისხმობ დამოუკიდებლობას როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებისაგან. Mă arvici că mă enem stuara, uite, suplebas, magram, picrop, roma, am sakit, gulismop, sapčos, șemat genlobis, dašlas, auzivat, nu da obrunte, sakartulos parlamenti, tunda se kidan gaon din arerom, esari subrolo, derterti, cina piroba, amogurena, čuen, kadec cueti lebis, mimrebma, eurokaushirtan, šemdgomi, integracis, გზაზე გადაწყვეტილების მიმღებებმა გვითხრეს რომ სრული იმპლემენტაცია მოახდინეთ ვენეციის კომისიის დასკვნისა განსაკუთრებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან მიმართებაში. აი ეს საკითხი როგორ შეიძლება ამ საკითხის იგნორირება და რაღაც გვერდზე გადადება და იმის თქმა რომ ეს რაღაც ნაკლებად მნიშვნელოვანია მე არ მესმის. თავი დავანებოთ იმას რომ ვენეციის კომისია არის უმაღლესი იურიდიული ფორუმი რომელიც თავის დასკვნებს აწვდის ევროსაბჭოს წევრ სახელმწიფოებს, ასევე ასოცირებულ წევრებს და ვთქვათ, მათი კომპეტენცია და მათი მოსაზრებები არის უმნიშვნელოვანესი, განსაკუთრებით იმ ქვეყნის, ისეთი ქვეყნის, როგორც არის საქართველო, სადაც არ აქვს ხანგრძლივი ტრადიციები კანონის უზენაესობის და დემოკრატიის. ამიტომ ვფიქრობ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობის საკითხი არის აუცილებლად გადასახედი ორი მიმართულებით. ერთი ეს ეხება საბჭოს მოქმედი შემადგენლობის დაშლას. და მეორე ეს ეხება პარლამენტის მიერ უმრავლესობით არჩევას ახალი წევრებისა, ის ფიქრობ რომ არ არის მიზანშეწონილი თუ კი ამას მხოლოდ უმრავლესობა გააკეთებს. შეგახსენებთ რომ დღეს მოქმედი რედაქციით იქ უზრუნველყოფილია უმცირესობის წარმომადგენელი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, აგრეთვე პრეზიდენტი ნიშნავს წევრებს. ანუ ერთგვარი პლურალიზმი არის უზრუნველყოფილი. თუმცა ვფიქრობ, რომ ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს, რომ პოლიტიკოსები არ უნდა იყვნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და უნდა იყვნენ სამართლის დარგის პროფესორ-მასწავლებლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ან ადვოკატოსის წარმომადგენლები, ეს კარგია. Მაგრამ აქ თუ იქნება ჩართულობა ყველა პოლიტიკური ძალის, რომელიც არის წარმოადგენილი პარლამენტში და არ იქნება ცალკე აღებული პოლიტიკური ძალის არჩეული, იქნება უკეთესი. ჩვენ ჰქონდა საკმაოდ ნეგატიური გამოცდილება, როდესაც ითქვა, რომ სამოქალაქო საზოგადოების კანდიდატი იქნებოდა არჩეული სახალხო დამცველის თანამდებობაზე. Სამოქალაქო საზოგადოების დიდმა ნაწილმა, ალბათ უდიდესმა ნაწილმა, წარადგინა თავისი კანდიდატურა, თუმცა სრულიად სხვა კანდიდატურა ბოლოს, პროცედურების ბოლოს გამოჩნდა, რომელიც აირჩიეს ამ ცოლის კანდიდატურაზე. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქაც
მეტი გამჭვირვალობა და მეტი ჩართულობა არის სასურველი და გასათვალისწინებელი. Რას გქონდა? იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტების წესი, რომელიც არის წარმოდგენილი კანონპროექტში, მთლიანობაში არის მისაღები და არის წინ გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთხელ მე და ამას ხაზი გაუსვა, რომ ეს არის უკეთესი წესი, ვიდრე მანამდე ჰქონდა და ეს არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი სასამართლოს ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობის უზრუნველსაყოფად. Ჩვენ ჰქონდა ისეთი სიტუაცია, როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო იყო პრეზიდენტის ათათბირო ორგანო. Და პრეზიდენტი ნიშნავდა მოსამართლეებს და პრეზიდენტი თავმჯდომარეობდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. Შემდგომ ეტაპობრივად ეს სიტუაცია უმჯობესდებოდა სასამართლოს დამოუკიდებლობის სასარგებლოდ. ახლა კიდევ ერთი ნაბიჯი იდგმება. Უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ თუკი ყველა ახალი ახლად მოსული პარლამენტი იტყვის, რომ იცი რა, მე ხა ახალი დაკომპლექტების წესი მოვიფიქრე. Da, ამიტომ დავშალოთ ახალ მოქმედის შემადგენლობა და უნდა ავირჩიოთ ახალი. Ну ეს თავად ხვდებით, რომ 4 წლის ვადით, როდესაც არის პირი ლეგიტიმურად კანონის შესაბამისად არჩეული თანამდებობაზე, მისთვის ვადამდე უფლებამოსილების შეწყვეტა იმის გამო, რომ უბრალოდ ახალი პარლამენტი არის არჩეული, თავადაც ხვდებით, რომ რაღაც უხერხულია, ხო? Ანუ იმიტომ არის ის 4 წლის ვადით, რომ ამ ვადის განმავლობაში მისი გათავისუფლება თანამდებობიდან არ შეიძლება, თუ კანონი არ დაარღვია ან რაღაც შეუთავსებელ საქმიანობას არ ეწევა. Სწორედ ვადის გათვალისწინება კანონმა, სწორედ იმიტომ გადაწყვიტა და საკანონმდებლოს ნება, როდესაც ვადა განისაზღვრა, იყო ის, რომ არ მოხდეს უკანონო ხელყოფა ამ პირის თანამდებობის და არ შეეხონ მას და არ მოხსნან, როცა გაუხარდებათ. ამიტომ არის გარანტირებული 4-წლიანი ვადა. სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ვადამდე შეწყვეტა იუსტიციის საბჭოს უფლებამოსილების წევრების უფლებამოსილებისა არ არის მიზანშეწონილი. ამას ამბობს ვენეციის კომისია და ამასვე მოგვიწოდებს ჩვენ EPP პრეზიდენსი და ის ადამიანები, კონკრეტული ადამიანები, ვინც უნდა მისცენ წვანე შუქი საქართველოს შემდგომ ნაბიჯებზე ევროინტეგრაციის. ეს ძალიან მარტივია და ეს განცხადებაც, ეს როუდმეპიც, ასე ვთქვათ, გზამკვლევიც, ანუ გამოქვეყნებულია და ნებისმიერ თქვენთაგან შეგიძლიათ რომ გაეცნოთ, ანუ ამობეჭდილიც მაქვს და შეგიძლიათ გაეცნოთ. Რა პრობლემას ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებასთან გაფორმების პროცესში? ზუსტად მაგას ვამბობ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ვენეციის კომისიის რეკომენდაციები არ იქნება გათვალისწინებული, მაშინ შექმნის, ანუ პირდაპირ წერია, რომ მოუწოდებს, ანუ ეს არის, ესე იგი, EPP პრეზიდენსი მიიღო პირობითი, ასე ვთქვათ, გზამკვლევი იმისთვის, რომ მიღებული იქნეს ასოცირების შეთანხმება. გარკვეული წინაპირობები წამოაყენა EPP პრეზიდენსიმ. მათ შორის მოუწოდა საქართველოს მთავრობას, რომ სრულად გაითვალისწინოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, განსაკუთრებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ნაწილში. Потому что თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ეხება არამხოლოდ საბჭოს, საკითხს არამედ იქ სასამართლოს პროცესის გადაღებას, იქ აუდიო ჩაწერის საკითხებს, იქ არის ადმინისტრაციული დისციპლინური კოლეგიის თემები, ადმინისტრაციული კოლეგიის კომიტეტის თემები, ანუ სხვადასხვა საკითხებია. კანონი არ მოიცავს მხოლოდ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საკითხს, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებულია სწორედ საბჭოს საკითხზე და რაღაც ფორმის წინააღმდეგობის გაწევა ამისთვის მე არ ვფიქრობ, რომ მიზანშეწონილია. ეს არ წაადგება ქართულ მართლმსაჯულებას და არ წაადგება საქართველოს ინტეგრაციას ევროკავშირში. ანუ რა ინტერესი უნდა გადავარჩინოთ ამ სასტრაფო და ამ საბჭოს შემადგენლობის დაშლით, მე არ მესმის. მე არის საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის დისკომფორტის შემქმნელია ტერმინი ოკუპაცია, ისევე როგორც ჩვენი ჩრდილოელი მეზობლებისთვის
სამწუხაროდ საზოგადოების გარკვეული ნაწილი თანაუგრძნობს ჩვენს მოწინააღმდეგეს, რომელსაც ჩვენი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. ოკუპაციის საკითხი ძალიან ცხადად ერთმნიშვნელოვნად არის ასახული როგორც ევროკავშირის რეზოლუციაში, ისე ევროსაბჭოს რეზოლუციაში, ისე ეუთოს რეზოლუციაში, გაეროს რეზოლუციაში, ამაზე მიღებული აქვს განცხადება და ასე ვთქვათ, რეზოლუცია ყველა შესაბამის საერთაშორისო ორგანიზაციას ეს არავის არასდროს ეჭქვეშ არ დაუყენებია. Თუ კი რაიმე მცირედი შესწორებები იქნება, შეიძლება მე არ ვიცნობ რა შესწორებებზეა ლაპარაკი კონკრეტულად, ხო? Ეს ყველაფერი ძალიან ფრთხილად არის გასაკეთებელი, რომ არ დაზიანდეს საქართველოს ეროვნული ინტერესები. Ეს რაც შეეხება მაგ შეკითხვას. Და ჟენევის მოლაპარაკებების, თქვათ, ფონზე, აი ეს რამდენად ეს პროცესი არის შესწორებული, ხო? თქვათ, რამდენად მისაღები არის ეს პროცესი? Zogadat me a chemtvis ar aris tsnobili ra shesorobebzia laparaki. Sheizleba ragas kanon proekti da kanondebloba qolot sheizleba daikhvetsos da gaxtes uketesi da upro tskhadad natlad da reguliros svarasvo sakitkhebi. Rogorc mogekhsenebat aghnishuli kanon proekti aregulirebs aseve humanitarul. Are terminis amogeba aris ruli absurdi, gamoritskhulia ro evrokavshirma amgvari rekomendatsiis mimartos sakartvelos vinaidan termini okupatsia aris საერთაშორისო საზოგადოებაში ყარად დამკვიდრებული ტერმინი, ამას სადავოდ არავინ არ ხდის, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და მას ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორია. Ამას სადავოდ არ ხდის არავინ საერთაშორისო საზოგადოებაში, ამას სადავოდ ხდის ვლადიმერ პუტინი, დიმიტრი მედვედევი და მათი, ასე ვთქვათ, იდეური თანამოაზრეები, სამწუხაროდ მათ შორის საქართველოს მოქალაქეები. შეიძლება ისევ სასამართლოზე. Да, რა თქმა უნდა. Макрам, ну, по მეორე მოსვენით მიიღო პარლამენტმა და სავარაუდოდ საბოლოოდაც დაამტკიცა. Рабергетი რჩება, იგივე თქვათ, უმცირესობას. Ну, ერთი საკითხი, რომელიც შეიძლება იყოს მეორე მოსვენაზე დაბრუნება, თუ ამგვარ გაწყვეტას პარლამენტი მიიღებს, მაგალითად, ეჭვმეპარება. Ამავე დროს, ну, ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი კონსტიტუციური, ეს არის პრეზიდენტის ვეტოს უფლება, ამ შემთხვევაში პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნებით დაუბრუნდება კანონ პროექტი განსახილულად პარლამენტს იმისათვის რომ პარლამენტმა გადალახოს პრეზიდენტის ვეტო ამისთვის მას ჭირდება 3/5 დეპუტატების და ხელახალი კენჭის ყრა შესაძლებელია არ გამოურიცხავრო პრეზიდენტმა თუ გამოიყენა ამგვარი უფლებამოსილება და მისი შენიშვნები იქნება მოტივირებული და დამაჯერებელი საპარლამენტო უმრავლესობისთვის მე არ გამოურიცხავრო გარკვეული თანამშრომლობა შედგეს მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც პირველი ასე ვთქვათ ნაყოფიერი თანამშრომლობა კონსტიტუციის სრულებასთან დაკავშირებით უკვე შედგა და ჩვენ საკმაოდ პოზიტიური მაგალითი გვაქვს როდესაც ერთის მხრივ პარლამენტის თავმჯდომარემ გამოიყენა დისკრეციული უფლებამოსილება და დასვა სარეიტინგო კენჭის ყრაზე საკითხი ამით გაითვალისწინა უმცირესობის მოთხოვნა და შესაბამისად უმცირესობამ უპასუხა საპასუხო ვთქვათ დათმობით და მთელი შემადგენლობით დაუჭირა მხარი კონსტიტუციის სრულებას რომელიც ასე მნიშვნელოვანი იყო უმრავლესობისთვის. რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ეს ვეტოს დაძლევის თემა იყო მანამდე და ჩვენ ახლა სხვა რეალობა გვაქვს, სხვათა შორის ვეტო რომელიც ეხებოდა თუ არ ვთქვი ამნისტიის კანონს ეს ნაბიჯიც საკმაოდ ნეგატიურად შეფასდა ვენეციის კომისიის მხრიდან და თუ აი ამ გამოცდილებასაც გაითვალისწინებს საქართველოს პარლამენტი და უფრო ფრთხილად მოეკიდება ამგვარ საკითხებს ხოლმე უკეთეს იქნება. ანუ მე შეჯამების სახით რო ვთქვა კანონ პროექტი არის კარგი თუ კი გავითვალისწინებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს და არ დავშლით მოქმედ შემადგენლობას და პარლამენტის მიერ ახალი წევრების ამტკიცება მოხდება ერთგვარი კონსენსუსის საფუძველზე საქართველოს მართლმსაჯულებაც გაძლიერდება და საქართველო კიდევ უფრო დაუახლოვდება ევროპის კავშირს. თუ ასე არ მოვიქცევით და ჩვენ იგნორირებას გავუკეთებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, ეს იქნება საზარალო ჩვენთვის როგორც ქვეყნის შიგნით,
ის ეს საერთაშორისო ასპარესზე. Ანუ ეს იუსტიციის სამშვიდობოები კომპლექტდებიან მოქმედი კანონით უმრავლესობისა და უმცირესობის. Როგორ არის დღეს უმრავლესობა უმრავლესობით? Კი, უმცირესობას თავისი კვოტა აქვს. 1-2. ერთი დეპუტატი და პრეზიდენტი ნიშნავს. იცით როგორ არის? როგორ არის ცით ჩვენ სიტუაციაში, როდესაც პრეზიდენტიც ნიშნავს წევრებს საპარლამენტო უმრავლესობას და უმცირესობას, რეალური ძალთა ბალანსი, ანუ პლურალიზმი უზრუნველყოფილია, ხო, კოჰაბიტაციურ რეჟიმშია ჩვენ შემთხვევაში პრეზიდენტი და პარლამენტი. და ამიტომ ეს პლურალიზმს უზრუნველყოფს. თუმცა კანონპროექტში არსებული ჩანაწერი, რომელიც გამორიცხავს პოლიტიკოსების მონაწილეობას და სამოქალაქო სექტორს და აკადემიას აკეთებს აქცენტს, ეს კარგია. უბრალოდ ამ ანალოგიური კრიტერიუმებით თუ ოპოზიციასაც მიეცემა საშუალება, რომ კანდიდატურები განსაზღვროს, ან ერთად თუ განსაზღვრავენ, უამრავი მოდელი არსებობს. შეიძლება შეიქმნას საკონკურსო კომისია პარიტეტული, რომელშიც იქნება წარმოდგენილი უმრავლესობა და უმცირესობა, ისინი შეარჩევენ კანდიდატებს და შემდგომ უყრიან კენჭს ისეთი პროპორციით, რომ ოპოზიციის გარკვეული ზეგავლენა იყოს გარანტირებული. ამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრებიც იქნებიან არა ქართული ოცნების არჩეული წევრები, არამედ საქართველოს პარლამენტის არჩეული წევრები. ანუ სრული მანდატი ექნებათ, რომ მათ იმოქმედონ როგორც სრულუფლებიანმა წარმომადგენლებმა საკანონმდებლო ორგანოსი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ეს უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. და ანუ მოკაცრავად, რომ არ ვიცი და იმიტომ ვკითხულობ ინფორმაციის კუთხით მაინტერესებს. ეხლა კანონპროექტში როგორ არის გაწერილი, რომ იუსტიციის საბჭოს ირჩევს პარლამენტის უმრავლესობა? არა, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ყავს 8 წევრი, რომელსაც ირჩევს მოსამართლეთა კონფერენცია. ერთი წევრი არის ექსოფისიო უზენაესი სამართლის თავმჯდომარე და 6 წევრს, ანუ ისინი მოსამართლე წევრები არიან, ვინც მანამდე ჩამოთვალე და 6 არამოსამართლე წევრს, რომელიც აირჩევა სამართლის უნივერსიტეტებიდან, ადვოკატთა ასოციაციიდან, არასტრობო ორგანიზაციებიდან, ამ პირებს ირჩევს საქართველოს პარლამენტი. მაგრამ იქ არანაირი მონაწილეობა ოპოზიციისა, როგორც ეს ვენეციის კომისიის დასკვნაში არის ხაზგასმული, კანონპროექტში არ გვხვდება. დიახ. რას გულისხმობ თუ გასწრავეთ? აი ვეტოს შემთხვევაში რომ უარყოფითაც შეხასო. ა ვენეციის კომისიამ მოამზადა დასკვნა არამხოლოდ საერთო სამართლის შესახებ კანონზე, არამედ ამნისტიის შესახებ კანონზეც. დიახ და ამნისტიის შესახებ კანონ. არა, ვეტოს დაძლევაზე, არა, ეს ზოგადად კანონპროექტზე იყო, რომლითაც ასე ვთქვათ პარლამენტმა რაღაც სასამართლოს ფუნქციები შეითავსა ერთგვარ და ეს იქნა გაკრიტიკებული ვენეციის კომისიის მხრიდან. არა, ვეტო ხო ამ კანონს დაედო და ეს კანონი შეფასდა ნეგატიურად. დიახ. ისე ხიდაშობა 2 დღის წინ ჩვენ დაეთერში განაცხადა, რომ პირველ შემთხვევაში ვეტო დაუძლიათ, არც ახლა იქნება პრეზიდენტის ვეტო. იცით რანგორ არის? დამოპრკოლებელი ვერ იქნება, იმიტომ რომ მათ ცარეიტინგო კენჭსაზე გამოჩნდა, რომ მათ აქვთ 93 დეპუტატის ხარდაჭერა, რაც საკმარისია ორგანული კანონის ვეტოს გადასალახად. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი წარმოადგენს დამაჯერებელ მოტივირებულ შენიშვნებს კანონპროექტზე და შემდგომ გამოიმართება მოლაპარაკების კიდევ ერთი რაუნდი, მე არ გამორიცხავ, რომ მათ გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიონ. ყოველშემთხვევაში ვისურვებდი, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები იქნეს გათვალისწინებული, ვინაიდან ეს წაადგება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ქართულ მომსაჯულებას, ისე საქართველოს ინტეგრაციას ევროკავშირში. მადლობა.